მათი ხედვა როგორია საერთოდ ოცნების მოწყობა როგორია ბიძინა ივანიშვილის ხედვა როგორია ისინი სახელმწიფოს უყურებენ როგორც გამდიდრების საშუალებას მათ არ აქვს რაიმე სხვა აჯენდა ის რომ რუსეთის სამსახურში დგანან რუსულ დავალებებს ასრულებენ და ასე შემდეგ ეს რაღაც მათი იდეოლოგიური სულისკვეთება კი არ არის ეს არის მათთვის რომ თებერვლის წყალში იგრძნობდეს თავს ანუ რუსულ კორუფციულ სისტემაში ინტეგრაციით მეტი ფულის შოვის შესაძლებლობას ხედავენ და ნუ დასავლურ სამყაროსთან აი სრულიად შეუთავსებელია მათი მართვის სტილი ხოლო რუსულ სამყაროს სრულად შეესაბამება ეს კადროვიზაცია ეს კორუფცია და ეს უბედურება ამიტომ ეხლა მათ ესე როგორ ხედავთ ბიუჯეტის ფულს კი მოვაჯერქით ამერ ჩვენ ეხლა ვინც არის ეს სასტავი მოსული მაგრამ ბიჭო ძალიან დიდი ფული ჩრდილოან ეკონომიკაში იყო ფალსიფიკაციებში კონტრაბანდაში ფულის გათხრებაში ხო აგერ მილიარდობით დოლარი აღმოჩნდა გათეთრებული მხოლოდ რაღაც ერთ შემთხვევაში აღიარება თავისთავად აღიარება ამ ყველაფრის და მის მასშტაბებს ეს სფერო რატო დაუტოვოთ იმ ხალხს ვინც დღეს ვლასში აღარ არიან ბიძინა მუშასი მოდი ამას ახლა ჩვენ დავიქრით მაგრამ ეს ნახება ახლა ესე ავტომატურად ამ ვიღაცა გუშინ ვიბუაშულთან მიქონდა ვიღაცას ფული ვიღაცას გომელაურთან მიქონდა ფული ვიღაცას ყარიბაშულთან მიქონდა ფული ეს ხალხი ეგრევე რო კობახიძემ ესე გადმოინახოს ესე ხო არ ხდება მოდი გავასუფთავოთ ამ ხალხისგან ამათ მერდე უნდა დავიწყოთ და ჩვენი კამანდები ჩავსვათ ეხლა ბევრი ჟარგონი ვიხმარ მაგრამ ეს არის მათი სააზროვნო ენა ეხლა რას ვსაუბრობ რა და ამას ველს ასუფთავებენ არა იმისთვის რომ ხვალდაზე გვინდონ ფალსიფიცირება არ ჩაიდინოს ხვალდაზე ვიღაცამ ფული არ გააკეთოს არა ველს ასუფთავებენ იმისთვის რომ ხვალ უკვე მათმა კამანდამ აკეთოს და გააგრძელოს იგივე საქმე და უკვე მათ ჯიბეში წამოვიდეს ფული და ამის პარალელურად რაც მნიშვნელოვანია პოლიტიკური ოპონენტების დევნა იწაღან რო თქვი რომ გვერდზე როგორ უნდა გადავიდეთ ათეულური ქართული პატრიოტიკი და თავისუფლება ხო ანუ ეს რიტორიკის ხერხად რიტორიკა ყოველი დღე მათი პატიმრობაში ყოფნის არის დიდი სირცხული, დიდი უბედურება და დიდი ტანჯვა. ამ ქვეყნისთვის ეხლა უშუალოდ მოქალაქეებისთვის და მომავლისთვის, იმიტომ რომ სირცხულია ესეთი ხალხი ციხეში იყვნენ გამომწყვლეული რუსული ხელისუფლების მხრიდან, ხო? და ეხლა რატო გადავედი ამ თემას? ამ აქციების პარალელურად ერთი დღით არ შეუწყვეტიათ, აი მორატორიუმი არ ქონიათ ადამიანთა დაჭერაზე აქტივისტების პოლიტიკოსების განსხვავებული აზრის მატარებელი ხალხის. ყველას იჭერენ. ვისაც ხელი მიუწვდება და ამ დროს თავიანთ შპანას, ვისაც ავალებენ ორგანიზებულ კრიმინალს, ვისაც ავალებენ აქციებზე მივარდნას, დარბევას, არა მხოლოდ დაორგანიზებაში უწყობენ ხელს, არა მხოლოდ უცხოელი დერეფნებს უკნიან, რომ ამ დანაშაულის შემდეგ ისინი გააბარონ და გაიყვანონ. არამედ შეიარაღებული თავდასხმის პირობებშიც კი თავდამსხმელის გამნეიტრალებელ ადამიანს დააპორწიალებენ სამართალდამცავ სისტემაში და დაჭერას უპირებენ და შეიარაღებული თავდასხმის ჩამდენი ადამიანი ერთი გარდაუწარებია იზოლატორში და იქ მოაქვთ რაღაც გამართლებები რომ რაღაცა პნევმატური იარაღი იყო რაღაც არასრულწლოვანი ადამიანი რომ